Hello, მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენთ ბენანდეს ყველასთვის საყვარელ იუთუბერებთან ერთად. მოგესალმებით, მეგობრებო. Hello. მოგესალმებით. დღეს ჩვენთან არიან ირაკლი გეიმერი, გიორგი გეიმსი და ჩელო ჯემი. Hello, hello. ბიჭო, გამჭა. დავაი, დავაი, დაბჭაპე. ხლა შენი ბრალი. ჰობა, ჰობა, ჰობა. რატო იყო ჩემი ბრალი გამჭრა? ოპა, ახტა. დავედა. ახტა გამოხტა. ახტა გამოხტა, მიხტა მოხტა. აქ ჩახტით რა რო. საღოლმა. ვიმყოფებით 30-ეულო კუხნაში. სადელო კუხნაში. არა. აუ დამწამან, ბიჭო, ნახე ჩემი რა. საღოლგიო. ოპ, აქ დანები. ხო, ძმა დარნაჩა ხელო. როგორ აღარა ჩაგია. დამანდრა. მე მეტო გიო, აი ნახე როგორ საკატლეტ ხო. აა, ოკეი. კატლეტი, კატლეტი. დავედა. რა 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 რა. ვა, აკრო გურ მოგადახდე ბიჭო. აი ესე აი რა. აი იმის იმის ლევანი. თავით მოდივარ. თავით მოდივარ. საღოლგიო. გადამაგდო. ჰელო, ჩელო. ვაი მე რა მომიჭიტლა რაღაც. დაგიქნა. ა მომიჭიტლა. დამჭრა ბიჭო. ჩელო, ჩელო. ო თავიდან დავიბადოთ ახლა აქტორე. ესე ვერ გადა. აა, მოვიდე. რა. ირახი. ხუთანცელო. ჰადეი. ირაკლი, ირასაკეთ. მოკალთ რა. ირაკლი. დასხედ. მე ხო ხშირ უკვე გამოდავიცოდე. რა თქმა უნდა, გია. სერკა და იმენა. ბიჭო, რატო? ბიდი, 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 ბიდი. აი რა. ესა, და პარტები გაიგეთებიოთ ხშირ. აა, შეიძლება. ბიჭო. ახტით, შავხტით. აх, დავიბუგე. ჩავარდე ბიჭო რა, ჩავ. ჩეკპოინტს ხედავ. აბა. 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 არა. აბა. ლევანი. აბა, ნახე გიო რა კლასი გიგოქცე. დანა. ფეხი მომაჭრა უყურე. ო. ფეხი მოჭრა, აქ მე უნდა გავწირო ხო? ფეხი მოიჭრას? ნიფა. ო, სა ირა. აა, მომეთ წავედით. ეს ვინ არის? ხო, სი ადამიანი. არა, არა, არა. ჩავარდა დაბლა ირა. მოიცა, მე აქ ენდა დაუდგები რა ჩაჭდა. მოიცა. თალფე ხახარ ლევანი და ერთაკი გადააქტეთ. მოიცა. აკეთ აკეთ რა წევით არა არ დაბლა არ ჩააგდო. აკეთ რა წები. ჩელო. დავაი ორი ზანა, დავაი. ია. ჩელო. ცე მოდი ხლა ჩელო. არა, გასაკეთებ ჩელო. ჩელო რე. აუ ნახე ჩავდი დო. ჩელო. ოდი გეპოქსამო. ეხლა მანდრო გორნა ამდე ჩელო. დრო არ გვაქვს ხა ჩელო ჩვენ მოიცა მოდი მოდი რაკლე მე ჩავხდები ხორცი ჩავუგდები აუ რა გავიფინეთ აჰა ხო ხორცი აიღეთ ახლა მე დაიწაკე აწაკე არ გადააგდოთ წამ გადაუგდე რა ხორცი ახლა ე ჩელო ძმაო ჩემი ხორცია ჩემი ხორცი ყველა ფერში кайა ხინკალს აკეთებენ ხომ მე ჩემი ხორცით ო იე დავაი ჩელო ოპა ვაი ჩელი ბეიბი გიო ხა დაობი აი რა მოდი მოდი რა მოდეკოში, მოდეკოში, მოდე. ირა, ირა, ირა. ამეთვე წავედი. ჰოპ. ირა. არა. დიჩი და, დიჩი. უღურე, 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 უღურე. ეს ძაცი დამწა უყურე რა, ნახე. მოდე აქ. მოდე აქ. ნუ მათებ ცეცხლს რა ვიღაცამ გადა. გადაგდო. გადაგინა ხომას ფული გადი. გადამაგდო ბიჭო, რა გინდო და. ოვა, მე გადმოვედი. ბაროჩი რა. ამიყვანეთ, ვერა მოგვიდა. მოუკვდი ბიჭო, საღო ლევანი. ოპოპო. მიდი, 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 მიდი. მიდი, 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 მიდი. არა, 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 არა. შიო, მე მოვედი. ვაი, მოვედი. ეცალა მოკიდებული გარმიშე, რა ბიჭო. თავი გადავაგდე. ეს ნახე, ეს ნახე, ეს ნახე, ეს ნახე. ჩელო ნახე ერთი მომი. მოდი აქ. ო, ნახე გადამდო ცეცხლი, ბიჭო. ვინ არის? ერთი დაფიცხს გდე. უყოლე ნახე რა ირაკლი. ა, ვერთი დაბრუნდით რა. დაბრუნდით, გიო გადმოიყვანე. მოიცა მე და ვბრუნდები. ცეცხლი მომედება მე შენთან მოვა. მოდივარ გიო. ირაკლი ნუ ცელკო. ვაი მე. ვაი ჩელო. Hello. კატმოირა და მოდივარ გიო. ვერ შემაშინებს გრიგალი თობა.
საღოლევანი საღოლ წავედით გადმოხედი ვერა საღოლევანი წავედი ბიჭო წავედი ძიო მოცმოჩი ტაში აპლოდისმენტები ვაუ ვაუ ჩავა ბიჭო მოიწამოვარ აუ მამე დრო არ გქონდა შენ უკვე შეკვანტი რა დალი ნუ ცემაკეთან მოგადავარდე მოდი ორ მოდი ორ кай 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 ალე ჰო ვაი მე ნახტები ვერ გადმოვედი ბიჭო აკეთქე რა ხდება არა საღოლევანი ვიდი აუ ისე ნახტებიანე მოდი ვარ ეს რა არის ირა აუ ვიხარ თო რა ბიჭო ვაი მე ცეცხლი ავაღე რაღაცა ბიჭო დავაიგიო გადმოხდი დავაიგიო თავი მო თავი მოიზრე თავი ისროლე გიო თავი მოიზრე გიო თავი მოჩრა ძირში ისროლეგიო თავი. ხო. კაია, მოდი, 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 მოდი. თორი, ო, სადგას რა? დავაი ხა. ეხა კაცად გაჩდი. ენტერი მისრე. აი, გარი, წავედით, გიო. მოდი. აბასაიდან. ოკეიდან. ოპ. ვაი. აბასაიდან. ოპ. ბიჭო. აკლი. ხუ ბოლო ბოლო. ბოლო ბოლო. ჩარა ჩარა. ო, წავედით გიო. წავედით. კაი. წავედით. აკლი კატა კაგდები ხლა. წავედით. კაი, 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 ეს. სო კაი ხა. ოპ. ჩეკპოინტ. ო, დანი. დანიო და ნახე თამარტყა. ოპ. კაი, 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 ეს. სენს. ოპ. ოპ. უ. პარარარარარარ. მიდი გიო, დავაი, 1 წუთი დაგჭა, მიდი გიო, არ ჩქარო. უყურე, არ გადამაგდოთ, ბიჭო. უკან დაგობრუნებს. არა. დავაი, გადა. მოდი. ბიჭო, დრო აღარ არის. მიდი, მიდი. გადამაგდო უყურე, ბიჭო. გადამაგდე. ბიჭო, დრო აღარ არის. იუ გადმოვიდე, ხა გიუ გადამაგდოთ. მოიცა, ძმა, ვეღარ მოვიდე. მოდი, მოდი, მოდი. გიუ გადავა. გულწოლი გადამაგდე, ძმა. ა მოვედი, მოვედი, შევედი, შევედი, ჩქარა, ჩქარა. აიე. ა გავედით, მეგობრებო, გავედით. იმენა ჯიჯი. ნახე, იმენა ჯიჯი. იცოდეთ, ხმავებს არ ვართ. რეებს? ირაკლი, ირაკლი, რატყაფებს. ცოტა სხვა დაკენანაი. ა, ხმებს არ ვართ. ესაც მეგობრებო, მეორე. მეორე მაპი. ოპა, ჟენიერი დასაწყისი. ბიჭო, დაგვაზნა, მე მასავე. მოჭრა ფეხი, პაიმე მოჭრა ტანი. ეს რა ზრთული ჩანს. ოპ. ვაი მე, ვაი. ეს თლიანი ვინ არის? ოპ. ვარა, არა, არა, არა. დროშა და ძიქი. დაკუზონია. კონტროლი. მოჭრილო. არა, კონტროლი. ჩელო. ნახე ჩავარდი რა უბრალოდ ეს უჩელო ზმალი. არ ჩამეგი. ვიცი, ვიცი, დამელა, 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 დიდი, დამელა, დიდი. როგორ აიღეს ერთი? ერთი, ერთი. ო, აფეთქდა ბიჭო. საღოლ ჩელო, აი ეგრე, აი. ნახე, ნახე, ნახე. ისინი ნახე ჩავჟირდა. ვიცი, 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 ერთსა, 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 ბატარეაზე. საწაიზე ისინი. ურე ბიჭო ამ დანებს ვერ გავწდი ნახე რა ე არ ჩაბდურდა უი კატაო ვიო ოპ ფლიპს კატაო ოპ რომ დრო ოპ არა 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 გამჭრა არ გამჭრა წავედი გავეპარო ამას ჩეკპოინტი უყოლე ნახე უყოლე რა გადამტოვა ნახე უყოლე რა უყოლე მოდი აქ შენ ვინ გადაჭარი ბიჭო ლევანი როგორ დათი შეყურე ბიჭო ნახე ხელიც არ აქვს ბიჭო ბიჭო ტანი დამტომა ნახე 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 ე ამას უყურე მე შემუხედი ნახე ის რა ვაჩი ის რა ბიჭო ეხა სად მიდივა აუ დრუჟბა მომდის მაგარი ბიჭო ოპ აუ როგორ შეხედე ნახე როგორ ეფიტარები და მან წავედი შუ აღარ მინდა დრუჟბა ა მე მაგრად ამით მე წავედი მაგრად ვისახებ ამ მომენტში მე წავედი ოპ აუ ცალფეხა ვარ ოპა ოპ ცალფეხა ცალფეხა ჯონი ვარ ე მომენტ ერთი პლუსი აქვს ამას და ამ იმას ე ვერ როგორ მინდა ოკეი ირაკლი არა
გაგის ხიპეი რო კოი მე ო ჩეკპოინტი სად არის ო მომენტ კრუგებზე დავდივარ მე ვაი მე სად არის ჩეკპოინტი ორ ვიც წრეებზე დავდივარ და ვერ ვიპოვე მოჭრა ფეხი და თავი და არ გეტყვი აგი ვიღაცა შუაზე გაიჭრა აგი ჩეკპოინტი ჩეკპოინტი არ და დედას მიცავ ისე გადმოვიდი მაგრამ ვერ გაჩერა ვერ გაჩერა ვერა აკრაფდება აი მე თავი ბიჭო სად გადავკვირდი რომაი ღმერთ აუ კაი რა არ მოჩრა შეიძლება უნდა გადავკვირდი აკა ო პო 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 ბიდი ბიდი მე როგორ გადმოვიდე სასთან ხო აკრაფდება აკრაფდება ნიტა თავი მოჩრა ო სად გაისროლა ნუ მოკვდი ბიჭო ხო და სადო აქ და სად მიდივარ თავიცი ყველა აი რა ვიღე უყურე მინდება დახტიო ოპა გაფრინდა ირაკლი სად მიფრინო ვე ახლა უნდა მოხვიდეთ ე აქ ბიჭო ნერვები ნიშნება თა აი ხო აქ მოვედი წავიდა მოვედა ოპა ოპა ნეგრელი გამარჯვე ბიჭო აი ოპ ოპა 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 ურენამ გამჭრა ბიჭო პოინტი ავიღე ბიჭო დამელო და ჩელო მას ხტუნა უმასში ნახე ბიჭო სად ვიყავი უკვე მოიცემეთ აქ აქდან ახლა ესე გამაფრინა ბიჭო რაღაცა თავი მოჩრა გამაფრინა ავედი ბიჭო ბიჭო ნახე აქ რაღაც მკლავს არა და არაფერი არა ჩათ უნდა ავიდეთ კი აი აქ აი უყურე აქ ხო ხტები და უკან უნდა წამოხტე ამის მაგლა აი ჰო აი ხამაზე უნდა დახტე მერე აია უყურე რაღაც მკლავს აი მე არაფერი აქ მოი სად მიდივარ აქედან ე ო თავი მოჩა ეგრევე მაგლა და უკან ა ოკეი აი მე ბიჭო ბიდი ოპა კრაფტება ბიდი აკრაფ მომკლა ბიჭო მომკლა და აა კისე უნდა ჩახვიდე აა დაბლა უნდა ჩახვიდე შორი აო ჰელო ირო ჰელო ირო ვაი მე ვაი და რა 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 ატხარტე ატექი ხოვადექი არა ბიჭო ჩეკპოინტს დავაკვდი ვაი მე ეს გავედი რა თქმა უნდა ჩეკპოინტს უნდა დახტე ზემოდან დავაიგე მაგლა გავედინეთ საღოლი რა მიდი გიო რა მაგარია ფელო ჩელო მაგარია აირა მე ვერ გავა 2 წუთი და 36 წამი დაგჩათ ბიჭები ახლა შეა ძალიან ფინიში ნახე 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 მიდი გიო გიო ნახე ბატონზე ხტინაობს აო ბუთმა იმენა თავები მარ მარ რაღაც ეგ არის იო დაბალ ჩადი სა მიდი გიო მეცა მიდი გიო ოპა კარგი ხარ აი მე ბურთი ხილათ ბიჭო ნახე მოკიდა გამიტრია ბიჭო მეცეგრიანი გამოვიდა შემოვიდა გამოვი შემოვიდა ბიჭო გიო დაინახე როგორ შემოვიდა შემოვიდა კიო ხო ბიჭო ბურთმა შემოათრია ჩემ მიდი ჩელო ტული სადაცდა ჩელო რა ისტო მიდი ჩელო გადავამხეცე ბიჭო უკვე მიდი ჩელო ნახე მიდი ჩელო მიდი ჩელო საღოლიური იური ხარ გაგარინი. დასაგეთ ბიჭო. როგორ აკეთე და ხე? ოი მიაღაჩე. ბიჭო ახლა სვამხეცე. მომენტ მაგრამ ამხეცე მაგრამ. აგე ხო ვარ გაგამხეცოს? არა. აი პარკური ჩახარი. პარკური ჩა. ახლა გავთვალო ახლა გიო პროსტი. მოვიდა. აგე მოვიდა ბურთები. აგე ჩაგითრია, ჩაგითრია ბიჭო. ოუ სუ იქეთ აქეთ მაპარკუნებიეთ. მიდი. უყურე და ხე ბიჭო. ქუთარი დე ხოთაიცა ბიჭო აი ჩელო ერთი წუთი ჩელო რა რა გამოვა კაცო ეს პროსტა ხა ვიგა სათო საკიდა ის მე ჩელო ჩელო პროსტა ისეთ მე ჩელო აპლოდისმენტები ჩელოს მეგობრებო ნახავთ ესეთ სანახაობას პროსტა ნახე ბურთებს როგორ მივსდებ მე რა გონკავები ბურთი მე რა ბურთებს გონკავები ჩელო იმ შემოდი ჩელო დელელა დაბლა უნდა ჩამოხვიდე ჩელო და ჩხოის დაახტე შიგ სახელი რა შემოდი ვაი მე რა შემიძლია პარკური ჩავარ მე
40 წამი დაგჭა ისე ჩელო და მე ექნება პარკური ჩი ეს ტროლეთ ოკე ოკე უეჭი ჩელო 25 წამი ჩელო ოკე ოკე ბიჭო ხორხოთო ბიჭო გამოვიდა ბიჭო Slisprikol. Oh my god. Matla, oh my god. Mokalet megoprebo, matloba. Es iqo zan magari, imena viprikole. Za da matloba bichebs da matloba tven. Karga, karga. Karga. Aba he, magrat iqavi zno, jigre. Dagemshidobit qelas. Bye bye.